In haar schulerste, wat zou dat? Ze anschulerden die strafdatale gemeens, wat zou dat? Jouwlebs, ik geef maar zo leuk stil, schiet. Onder Chamawit en Nat Nauweb, mijn mama, ik wil zo zeer schiet. Onder Chamawit, goeie boel, schiet. Wat er aan de Chamawit stulia. დასრულდა ახვისტეკოდის სახელობის ხალხური პოეზიის საღამო ყოველ წელს ტრადიციულად ფოლკლორის ცენტრი მართლაც მასპინძლობს აი ამ წინვალეს თქვა საღამოს რაც შეეხება ხალხურ პოეზიას და ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ რომ ასევე დღეს დასრულდა დიდი ქართველი მეცნიერის და ფოლკლორისტის ვახტანგ კოტეტიშვილის საიუბილეო დღეები ხალხური პოეზიის საღამოების შეწყვეტილი ციკლი განახლდა 2008 წელს მაშინ როცა ჩვენ ვახუშტი კოტეტიშვილთან ერთად უძღვებოდით რუსთაველის თეატრში და იქიდან დღემდე ყოველწლიურად ტარდება ხან გაზაფხულზე ხან შემოდგომაზე ეს არის ალბათ რიგით მეხუთე მეექვსე ღონისძიება საღამო ხალხური პოეზიის რომელსაც ჩვენ ვატარებთ მე ალბათ ორი სიტყვით ძალიან ძნელია ამ ხალხური პოეზიის საღამოების მნიშვნელობის შეფასება იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ფესვი და ძირი ჩვენ აქედან მოვდივართ ჩვენი სახე და სული აქ არის ხალხის შემოქმედებაში და მაგიტომაც ჩვენთვის არის განუჟომელი მნიშვნელობა ამგვარი ღონისძიებების სახელი გვაქვს და სტატუსი ამიერ არაბული